დაგვაცადეს სწავლა მინისტრო ასეთი სლოგანით განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს წინ აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტებმა საპროტესტო აქცია გამართეს. ისინი ავტორიზაციის საბჭოს მიერ 12 მარტს მიღებული გადაწყვეტილების გაუქმებას ითხოვენ. აქციაზე სტუდენტებთან ერთად საზოგადოებისთვის ცნობილი სახეებიც მივიდნენ. სტუდენტებმა სპეციალურად საპროტესტო აქციისთვის სიმღერაც დაწერეს და მინისტრს გონივრული გადაწყვეტილების მიღებისკენ მოუწოდეს. რასაპირებენ სტუდენტები და როგორი პოზიცია აქვს სამინისტროს? ნახეთ 9 საათზე ჩვენს მთავარ გამოშვებაში. ჩვენ ავტორიზაცია ჩამოგვერთვა და მოვითხოვთ, მეგონი სამართლიანად რომ ავტორიზაცია აგვიდგეს. მეც არაფერს არ მოვითხოვთ და ამის ერთ-ერთი სამართლებრივი ფორმა არის ის, რომ გაუქმნეს საბჭოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება. მხოლოდ და მხოლოდ ამას მოვითხოვთ. ანუ სამართლებრივი ფორმა რაც შეეხება, ჩვენ მოვითხოვთ ამას. მე ვაწყობ სოლიდარობას, იმიტომ რომ მე ვიყავი აგრიუში, ნახე რა პირობები აქვს სწავლისთვის. ისეთი რომ შეგშურდება თეთრიშურით და მოგინდება რომ ისწავლო ალბათ და მე ვერაფრით ვერ ხვდები რატო არ შეუძლია ამქობს ისწავლოს იქ სადაც ამის საშუალება მისცეს. მას შემდეგ რაც საჯარო სამსახური დაამთავრე, მე ამჟამად ვარ კვლევითი ერთ-ერთი ცენტრის თანამშრომელი, არა ვარ აგრარული უნივერსიტეტის თანამშრომელი, მაგრამ ფიქრობ რომ ის მოთხოვნა რაც სტუდენტებს აქვს არის სამართლიანი და რაც მინისტრი იძახს ის არის ყველაზე მოკლე გზა ავტორიზაციის აღსადგენად.